წარმატება და მარცხი, მიღწევები და პრობლემები, პროფესიონალ ექსპერტთა ანალიზი და მოსალოდნელი შედეგების პროგნოზი, აქტუალური კითხვები და კომპეტენტური პასუხები. დაუთმობ დრო ქართულ სპორტს. Sport.com. რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. დიტო მარინაშვილთან ერთად. Sağımışıda biz ürbasa mekabırı bu harbisi dres. Kadısı mazı medi şeyizle bayit kvasız. Asıca de tema arasas erti sitkuit vergamu kopkasi medi vidre. Çoğulu bir rigidi kadısı ma rigidi sporturlu dokşo romeliz. Romeli me kongredu sagit xs. Ez gune bak bevri ramkua gayrti yere bulide ime diye bevriz. Atkmas muvasrept sakme maşı gahlav drom sun ramderi med gizsin şesrulda gardasvalle bidan arvat eli ay martats kada uçar bebda çeyizle bayit kvas xoğulgari reveransiz kareşe sakartvelus istoriyaşi erterti gamurçe uli biznesmeniz da mesenatis Patri Patrakazishvilis gardasvalebis ay 8 წელი უამრავ სფეროსთან ერთად ქართულ სპორტსაც დაერთო სულ კურთხეული ბადრის არ ყოფნა მე შეგასერებთ რომ ბადრი პატრაკაზიშვილი ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი გახდა ასევე საფეხბურთო კლუბ თბილისის დინამოს პრეზიდენტი და მეპატრონე სპორტის დიდი მოამაგე დიდი კომაგი და ამ ყველაფერთან ერთად ვისაუბრებთ სოფლიო ჭადრაგის ლეგენდასთან ბატონ ბადრის ყოფილ კოლეგასთან და რასთავარია მეგობართან ადამიანი რომელსაც ერთი შეხვედრით თითქოს მართალია არ ჭირდება წარდგენა და ბუნებრივია არათუ დღევანდელი ჩვენი გაცემის ფორმატი ასე მართლაც გადაუჭარბილოა შეიძლება ახლა დილამდე რომ ჩამოთვალო ყველა ტიტული ის რა ჩვენ დღევანდელ გაცემის სტუმარს თავისი მარტო სპორტული კარიერის მანძილზე მოპოვებულია შეიძლება არ მიყოს დრო მაგრამ მაინც მინდა გამოყვეს არის მარტო საჭადრაგ ოლიმპიადებზე 11 ოქრო და 1 ვერცხლი ინდივიდუალური შედეგი ოლიმპიადებზე 9 ოქრო 3 ვერცხლი 1 ბრინჯაო სულ საჭადრაგ ოლიმპიადებზე რომელიც რატო უსვამხა საჭადრაგ ოლიმპიადები ითვლება ერთ-ერთ უმსხვილეს მისი დაარსების დღიდან სპორტულ ღონისძიებათა შორის პრესტიჟულ შეჯიბრებებად 128 პარტია და მათ შორის 94 მოგებული და მხოლოდ 8 მარცხი სოფლიოსა და საბჭოთა კავშირის 5-5 გზის ჩემპიონი ხასუსო მერწმუნეთ იმ პერიოდისეული საბჭოთა კავშირის ჩემპიონის ტიტული ხარისხით არათუ ჩამოუვარდებოდა სუმცირე ორი თავით მაინც აღემატებოდა მხედველობაში მაგ მონაწილეთა ხარისხს და ოდენობას ევროპის ქვეყნების ჩემპიონი ქალთა შორის ორგზის და მათ შორის პირველი ტურნირის გამარჯვებული ყველაზე დიდი საჭადრაგო ჯილდოს საჭადრაგო ოსკარის პირველი მფლობელი, პირველი დიდოსტატი ქალბატონი, პირველი ქალბატონი, ვინაც ვაჟთა შორის დიდოსტატის წოდება მოიპოვა. ეს ახლა შეიძლება ასე შედარებით იოლად მოიგო, რაღაც გაწერილი იმით და არც თუ მაინც და მაინც დიდ ტურნირების მოგები დაიხარჯო, მაშინ ეს ფენომენალურ, პრაქტიკულად წარმოუდგენელ შედეგად მიგვაშთა, შემდგომ 1900 უკვე ქართული სპორტის ყველაზე ურთულე სახელმწიფოებრიობის აღდგენის გარიჟრაჟიდან ჯერ კიდევ 99 წლიდან მანამდე 96 წლამდე ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის პირველი პრეზიდენტი შემდგომ მისი საბადიო პრეზიდენტი და აი უამრავ ტიტულთან ერთად სულ ახლა ხანს აი სულ რამდენიმე დღისინ მორიგი ტიტული ნუ არ მითქვავს 2001 წელს რომ მის სახელს უკვე საქართველოს მთავარი ჩვენთვის საჭადრაგო სახლი თბილისის ვერაზე ჭადრაგის სასახლე ატარებს და კიდევ ერთი აღიარება და პრეზიდენტის განკარგულებით იქნა კიდევ ერთი ტიტული გამოყოფილი კერძოდ საუბარია ბრწყინვალების საპრეზიდენტო ორდენზე ნუ მიხვდით ალბათ საუბარია სოფლიო ჭადრაგის ლეგენდაზე ასე ჩვენ სიწმინდეზე და ჩვენ მართლაც აი დედა დედოფალზე ქალბატონ ნონა გაფრინდაშვილზე ქალბატონ ნონა ურმესი მადლობა მინდა ჯერ გადაგიხადოთ მობრძანებისთვის უამრავ საქმეს მოგწყვიტეთ მაგრამ თქვენს გარეშე არ გამოვა შეუძლებელი ამ გადაცემის ულბასოვნად წარმართვა როგორ ბრძანდებით როგორ გიგითხოთ მივესალმები მაყურებელს სხვადასხვა შორის ეხლა მე თვითონ გისმენდი და
ოლიმპიურზე რამდენი მქონდა ინდივიდუალური მიღებული კი არ ვიცოდით ისიც უნდა დამიმახსოვრო არა და ჩვენ ამ თაობას ვახსენებთ გავდნენ ისეთ თაობები იცვლება მოდიან და მაინც ისეთ ხოჭით ხა თან ქართული ადამიანის ბუნებას თუ არ შეახსენე ჩვენთან რადომღაც კალს უხმალ ვივიწყებთ ხოლმე და ცუდი იცოცხლე ამას გავდნენ აი ხა მოდით საიდან დავიწყოთ რა თქვენ ზანით ასეთი რამ რომ ისეთ მიხედავთ ისე რომ ხა ოფიციალურად ჯერ არ არის სამეცნიერო დასკვნაში რომ ცხოვრებული ბადრი იქნა ვთქვათ მოკლული თუმცა თქვენ და ასევე ძნელად მოიძიება კაცი ვისაც ამაში ეჭვებარებოდეს აქ იყო უნიკალური ოქროს სიტყვები თქვენს მიერ გაჟღერებული რამდენიმე წლის წინ აი სწორედ იმ პერიოდს უბრუნდები რომ ბადრის ჰქონდა საქართველოს გადარჩენის ზუსტად გაწერილი პროგრამა და ის სწორედ ამიტომაც მოკლეს იმიტომ რომ ხა ბევრი ადამიანი, სხვა იგივე დაწყებული პოლიტიკოსი, შემდგომ ბიზნესმენი, რა თქმა უნდა, ხო, ნუ ავა თუ კარგად ამ კიბეზე ზოგი ადიოდა, ზოგი ჩადიოდა, ზოგს წერი ნაკლები, ზოგს ის, მაგრამ აი ასე ტრაგიკულად არავის დაუმთავრებია, ხო, ცხოვრება. Ну, მხედველობაში, მაგ აი უკვე მილენიუმის ეპოქა, ბოლო 15 წლეული და არა თქვა ის ავაცახსენებელი 90-იანი წლები, ну, მაშინ ეხა სრული განუკითხაობა და ქაოსი და ის პერიოდი ბუნებრივია განსხვავდებოდა ამ პერიოდისგან, მით უფრო დაწყებული იყო აი უამრავი მიმართულებით, ну, აი სპორტზე ეხა ხალხი გავჩერდები, ბუნებრივია მაინც ეხა სპორტული გაცემა, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ აი თქვენი სიტყვები აი ეს ყოველდღიური გავდნენ, აი მაინც თქვენი აზრით რა მოხდა? ეს რა პოლიტიკაში რო არ შესულიყო, ალბათ ცოცხალი იქნებოდა, იმიტომ რომ როგორც ოჯახის წევრებისგან მიცი, ბადრი ბადრაკაციშვილი ყოველ წელიწადს ერთხელ კი არა, წლის განმავლობაში ორჯერ, ასე ვთქვათ, სამედიცინო თლიან შემოწმებას უტარებდა თავის თავს და მას გული არ აქვს ადგილი. და ის რომ დასხვა კიდევ არ არის დაწერილი, ზუსტად იმის ნიშანია, რაზედაც თქვენ მზადეთ. სამწუხაროდ იმ დროინდელი ხელისუფლება, ნაციონალების დროინდელ ხელისუფლებას ვიძახი, გახარებული იყო, როცა მოახერხეს და ბატონი ბადრი შემოიტყვეს პოლიტიკაში. ეს ნუ უკვე ისეთი თემაა, რომ ჩვენ ალბათ ამ თემაზე ბევრს არ ვილაპარაკებთ. ვიტყვი ერთად ერთ იმას, რომ უნიკალური პიროვნება იყო, ძალიან უყვარდა საქართველო, მას შეელო ნებისმიერ ქვეყანაში ეცხოვრა, მაგრამ ზუსტად აქ დაბრუნდა საქართველოში, არც აპირებდა მის დატოვებას და რაც მან გაუკეთა საქართველოს ისტორიაში ეს დარჩება სამუდამოდ, იმიტომ რომ მას ძალიან ბევრი აქვს გაკეთებული ყველა სფეროსთვის, კულტურის სფეროსთვის, ეკლესიისთვის და რა თქმა უნდა სპორტისთვის. მე შემიძლია ვთქვა, რომ როცა ჩვენ მას შევთავაზეთ და ვთხოვეთ, რომ ყოფილიყო პრეზიდენტი სპორტულ სამყაროზე, ვიძახი არა მარტო სპორტულზე, მაშინდელი ხელმძღვანელობა, იგივე ნაციონალების, ისინიც ეხვეწებოდნენ, რომ ის ყოფილიყო პრეზიდენტი, მას უკვირდა, რომ არ მინდა, არ უნდოდა მაინც და მაინც პრეზიდენტობა, იძახდა, რომ მე მაინც ვეხმარები ოლიმპიურ კომიტეტს და ამ დახმარებას გავაგრძელებ. მაგრამ რო იტყვია, ამ სპორტულმა სამყარომ დაითანხმა და ძალიან ბევრი გააკეთა. შემიძლია ვთქვა, ისტორია მას აუცილებლად დააფასებს. ის იყო არაჩვეულებრივი პიროვნება, არაჩვეულებრივი ქველმოქმედი და რაც მთავარია, მაშინაც კი, როცა მას ცუდად მოიქცნენ და ბევრმა უღალატა, ასე თქვა, რომ კიდევ, ასე ვთქვათ, როცა მას კითხვა დაუსვეს ტელევიზიით, ისევ თავიდან თუ გააკეთებდი იგივეს, აი დღევანდელი სიტუაცია რო იცოდეთ, მან უპასუხა კი გავაკეთებდი, იმიტომ რომ არ დაადანაშაულა სპორტული სამყაროს წარმომადგენლები, თქვა, რომ ეს იძულებითი ფაქტია. ესე იგი, იქაც კი ნამუსი მოხადა თლიანად ყველა იმ ადამიანს, ვინც, ასე ვთქვათ, არ დაიცვა მისი ღირსება. ასე რომ ჩემთვის და ბევრი ადამიანისთვის, ვინც მას იცნობდა, ვინც ნახა მისი კეთილი საქმეები, ის ყოველთვის იქნება დაუწყარი პიროვნება. და კიდევ ერთი მინდა, კიდევ ერთ საღაცას ხაზი გავუსვა, ახლა მე ბევრჯერ მილაპარაკია მასზე, შეიძლება მეორდები, მაგრამ როცა რამე დღესასწაული ახლოვდებოდა, ყველა თავის ორგანიზაციაში ჩამოივლიდა, ერთი 40 წუთით, ერთი საათით აუცილებლად კოლექტივს შეხვდებოდა
და ჭიქას აწევდა, დალოცავდა, ძალიან გულისხმიერი ადამიანი იყო და სამწუხაროა რომ ესეთი ახალგაზრდა, ესეთი ახალგაზრულ ასაკში და ასეთნაირად წავიდა ამ ცხოვრებიდან. Ва 52 წლის ხო გასულ წელს შეუსრულდებოდა. Ეს სულიად მოულოდნელი ამბავი, აბსოლუტურად მოულოდნელი ამბავი. Და ის როგორ დასაფლავდა, როგორ ის როგორ პატივი მიაგო ხალხმა, როცა უცხეთი ნაკადი მოედინებოდა მთელი დღის განმავლობაში, ეს იყო კიდევ ერთი დასტური მისდამი პატივისცემის. Ხალხო, ისე არ მინდა ეხლა რა თქმა უნდა თქვენ ნიშნებათ ესე დავწრულმანდე და ჩაურმავდე, იმიტომ რომ მართაც მაგრამ ისე დაი ეს ყველაზე ტკივნეული ეს მე ისტორიულად კი საუკუნეები მოგდის, მაგრამ ბატონ ბადრისა მიმართებაში რაღაცა ასე ჩანდა რომ ნამეტნავად იყო რომ ისე პრაქტიკულად რა სულთითებს ჯამსათული ადამიანების გარდა ყველა მაქსია ზურგი ისე და მარტო არ მგონია რომ ისე იქ თქვათ ნაცების რეჟიმის შიშით ყოფილიყო გამბირობებული. იცით არა ერთ რაღაცას გეტყვით, აი ერთ მაგალითს. დე არისო ერთი პრეზიდენტი თბილისში იმ პერიოდში როცა ხელისმოწერება გრძელდებოდა მის გადაყენებას. თუმცა ის შემდეგ მეორეჯერ ჩატარდა, იმიტომ რომ არასწორად იყო გაკეთებული. დე და რო ჩამოვიდა პირველ რაც გააკეთა განცხადება დაწერა პრეზიდენტობა წასვლაზე ფედერაციიდან. იმისათვის რომ ხელი არ მოეწერა. დაუხიეს ეს განცხადება და უთხრეს როგორც იყო ვისი დარჩები. თუ არა და შეგამოწევთ, რასაც გვინდა იმას დავდებთ და მე ვინ იქნება მოგებული ვნახავ. აი ახლა აიძულებდნენ გამიგეთ. ეს იყო ეხლა მე რო ხმამაღლა დავდექი და რაღაცა მე იცით რა საერთოდ ვერ ვიტანო სამართლობას. მაგრამ მე ზურგი მიმაგრებდა სულთა ზურგი, გამიგეთ ეხლა შეიძლება ამათ ბევრ ადამიანს ქონოდა სულთა ზურგი, მაგრამ იმ მომენტში როცა შენ სახელმწიფო ორგანიზაციაში ხარ პრეზიდენტი რაღაც და საცა მაკონტროლებელს შეუძლია შევიდეს შეგამოწმოს და როგორც უნდა ისეთ საბუთი დადოს, ეს უკვე ძალიან ბევრს იშნავდა, იცით ძალიან ბევრის. აი მე ხო ხედავდი ადამიანებს რომ აი უჭირდათ უბრალოდ აი ეს ხელმოწერა უჭირდათ, იცით, თუმცა იყვნენ ისეთებიც რომლებმაც ეს ადვილად გააკეთეს. ასე რომ ზოგი ხო იცით კარიერისთვის მას არა აქვს მნიშვნელობა, სწორად იქცევა არ იქცევა, სამწუხაროდ ხო იცით დათა თუ ზაშქრეს წინში რაც უფრო მეც ჩაუღმავდები მით უფრო სამაგიდო წიგნი გამოდის, იმიტომ რომ ყოველ ცხოვრებაში ბევრია ისეთი რაც იქ აღწერილია. Zustat visats upro chaatsve visats upro daudgebi gerchi zustat is gaqdis pirveli asi asi rom samtsukharoa ro am tkonda mara tken tsarmuidget bero tkia isitqebi batoni badris ara iman daichva is adamianebi dan ubralot martlats ghirseuli adamiani iqo dan bevri gaaketa man sakartvelostvis და ეს ისტორიაში ბაზი პატარგაში სახელი ჩაიწერება ოქროსასოებით. ზერბაზო მეგობრო, მე მინდა შეასრულოთ რომ როცა სულგურთხეული ბადრე ბადრაგაძეშვილის ესე იგი მაშინდელმა ნაც დიქტატურა მიიღო გადაწყვეტილება რომ ასე სასრაფო წესით ასე რუსულად ჟერ სროჩდა პარიატკი რომ გადაეყენებინა და ის რაღაც იაფასიანი ამაზრზენი სპექტაკლი დაედგა რაც მისავე საწინააღმდეგო შემოტრიალებ ვიდრე ამ ხელა სიგადეს როდესაც პოპ ეს გარდაუვალია რომ ბუმერაგივით არ დაგიბრუნდეს და არ დაგიბრუნდეს ხო ის რომელია ხო ღვთისამართალი გაუნუნა ურმით დადის მაგრამ აუცილებლა ჩამოდგება და ის აკლემის დაიჭოგებს და ისე იყო ამადი საქმე დავამატებს რაღაცას თუ შეიძლება კი როც როგორც კი აი როცა ის ტელევიზიით გამოვიდა საცამე ის სიტყვები თქვა აი უკვე წაიკითხეს მოსული დეპეშა საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტიდან რომელიც ხარდაჭერას უცხადებდა და მას ვერავინ ვერ გადააყენებდა მე თვითონ დაწერა განცხადება და წავიდა თქვა რომ მე არ მინდა დავაღალატო სპორტული სამყარო გამიგეთ დე საოცარი იმური ქონდა მაშინ თქვა კიდეც ამდენ წვალებას რომ გასოთ გადავდოთ ყველაზე კარგად გასო მოგემართათო და არ გეუბნებოდი დუარსო მე თვითონ დავწერდი ეს მანამდე სანამდაზე და რასაც კიდე მე მინდა შევხსენო უბრალოდ რომ მაშინ იყო ორადორი ადამიანი ერთადერთი გახდათ გალბოდონინონა რომელიც ცნობას ბოლომდე დაისრო ბოლომდე მარტო ეულათი ბრძოლა და ასევე ლერი ხაბელოვი ვინას პროტესტის ნიშნა დატოვა ხდომა ხო თავიდან მე დატყობა რომ ეს არასწორი ცნობა მე დაველოდე პირველ განცხადებებს და პირველი დავაფიქსირე კენჭისხრის დროს რომ მე არ ვაწერ მას ხელს აბდექი და დავტოვე ასე რომ მეც ვიბატოვე
საბოლოო ჯამში. მაგრამ არა, ნუ ის იმის გადმოცემა ცოტა ძნელია, იცი ძაშია. არა, რაც იქნებოდა მესმის. ესე იგი, არავითარ მე მაინც ვერ ხედავ გამართლებას, ვერანაირ გამართლებას, რომ სპორტულმა სამყარომ ასე ვთქვათ ვერ დაიცვა. Pirikit. Kidev am situatsiashi tyudon baton badri daitsva sportuli samqar. Kaldurur. Qoles sautsari aris. Idai megone khe chues gadatsemashi sareglamo jra tu arsdebi, khom? Tu arsdebi da i ekha dagimundebi zurbaso megobrebo kalbodon onasan ertad ert zaintereso ra amro. Ai ra ari es kartuli sibzne tu kartuli umaduroba. Ai razia saubari sul tsud nakhevris shemdeg chveni sareglamo jris shemdeg. Sport Time. Sport Time. Radio Imedis პირდაპირ ეთერში. Dito Marina Shultan ertad. ვაგზელებ ზირბასო მეგობრებო ჩვენს დღევანდელ გადაცემას. Მე შეგასვენებთ რომ ის ეძღვნება საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის ყოფილი პრეზიდენტის ბადრი ბადრაგაძეშვილის ხსოვნას. ეს მე მოკლედ მინდა შეგასვენებ ჩვენ დღევანდელ გადაცემის სტუმართან ერთად სოფლიო ჭადრაკის გერიესთან, ქალბატონ ნონა გაბრინდაშვილთან. ერთად საუბრობთ ბადრიზე და აი ბადრის მიერ მიღებული შედეგებიდან მხედველობაში მაგ როგორც პრეზიდენტის ეს შემთხვევითი როდი გახლდათ იყო პირველი წარმატებები ქალბატონ ნონა ჩვენ რამდე გახსოვთ და აი თქვენ 89 წლიდან 92-დან უკვე ჩვენ დამოუკიდებელი ქვეყნის სახელით ხო 96-დან უკესრავად 92-ზე კიდე მოგვიწია თანამეგობრობაზე ჯერ არ ქონდა კიდე უფლება გაგვიჭიანურა სხვადასხვის მაშინ ეოკმა ხო საქართველოს დროშის ქვეშ ასპარეზობა და 96-დან მოყოლებული პირველი უმაღლესი სინჯის მედალი. ხო რა უნდა იყოს ეხა სპორტულს, არა მარტო სპორტულს, საერთოდ ქვეყნის ცხოვრებაში, რომელიც სპორტულს ამ დროს გაცილებით ცილდება იმიტომ ასავსებით მართებულად მიჩნეული, რომ ზაფხულის ოლიმპიური თამაშები განსაკუთრებით ხას უსვამს ზაფხულის, კი ბატონო, ნუ დავაგნინოთ ზამთრის, ჩვენ ამ შემთხვევაში არა ხელი ზამთრის ოლიმპიურ თამაშებთან, არის პოლიტიკის უმაღლეს რანგში აყვანილი და მისი შედეგი გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია პოლიტიკური კუთხით ვიდრე სპორტული, ხომ? ასე ხო გავიგე. ჩვენ იმიტომ გვინდოდა ბადრი პატრაკაშვილი გამხარიყო პრეზიდენტად, რომ პრეზიდენტის როლში მაინც გაცილებით მეც აკეთებ. ვიდრე ჩვეულებრივი ქალმოქმედის რანგში. და ფაქტიურად პირველი ეს იყო პირველი ოლიმპიური ციკლი, როდესაც სპორტსმენს არ ქონდა ნერვიულობის საბაბი. არ შეკრება, შეკრებისთვის იქნებოდა ეს თუ სამედიცინო დახმარებისთვის, აბსოლუტურად ყველა ფული იყო გამოყოფილი დროზე. და ის უზარმაზარი პრემიალურები, რაც მან თავისი ჯიბიდან დანიშნა. მე არ ვამბობ სახელმწიფო პრემიებზე. ეს იყო საოცარი. სახელმწიფო პრემიები, ბოდი გაუჟეროთ, არ არის. 50000 50000 დოლარის იმაში და მან მიჩა 400000 თუ 400000 და პლუს კიდე ისე ზვირადღირებული საჩუქრები ისინი რომ ეხა არ დაუწყვილდებით მაგრამ თამაში თქვენ წარმოიდგინეთ რომ ერთ-ერთმა ჩემპიონმა როცა თქვა რომ როცა თქვა რომ მეკუთონდა და რატომ მეკითხებითო ბოდიში მაგრამ შენ გეკუთვნის სახელმწიფოსგან შეგიძლია სახელმწიფოსგან გქონდეს ლაპარაკი მაგრამ კერძო პირი თავისი ჯიბიდან რომ გააძლევ შენ კი არ შენ არა გაქვს უფლება თქვა რომ გეკუთვნის ზამისი კეთილინება რამდენი წელი გაგდო დღემდე იქნება საერთოდ ქალბატონო იცი და აი არ მინდა ეხა აი ისეთ სუტალღაზე გადავიდე უბრალოდ მხოლოდ მაინც მინდა ერთი ბანალური შეკითხვა დავსვა კი ბატონო გავიწროებენ ოჯახის განადგურებით გემუქრებიან თქვათ ყველაფერი რეალობა გადავიდა ეს პერიოდი ხო ხო უნდა გეყოს იმის ღირსება მე გულისხმობ ყველა აქ რომელიმე კონკრეტულ სპორტსმენს და ჩინოვნიკს კი არა მაგრამ ერთი მაინც ვიღაცა გამოჩენილიყო ვინც უბრალოდ ისეთ იტყოდა რა რიცი და ეს აგუდა ეს საზოგადოება რაღაცა მოუბოდი შებდა მაინც რიცი ასეთი მაგრამ როგორ ჩა ჩვენთან იცით რა არის აი იცით რა მოდით ასე ვქოთ რა მე მგონი უმრავლესობა იმათგან ვინც არ იყო ესეთი ასე ვქოთ ნაციონალებთან ძალიან პირდაპირ კავშირში და ვინც არ ეძებდა თავის კარიერას იმათი დახმარებით დანარჩენებს ამას ძალიან განიცდიან ძალიან ბევრი განიცდის ხო? კარგია, ერთ ფაქტს თუ ასე. უბრალოდ რაც შეეხება ახლა ბოდიშის მოხდას,
ნაცენებს ბუდის მოხდა არჩევიათ. არ მასე ლაპარაკი. ნებისმიერ საკითხზე შეულა ტრიბუნასთან მივიდნენ და ისეთი რაღაცით დაგმოძრო და ისეთი რაღაცების შეკითხვები მოგცენ და კიდევ ხელი გიქნიონ, რომელს უფლება არ აქვთ უბრალოდ მორალური. Ara eserdir çönü mezobeli zare kusuru rukuruz Rustava zekedeb Tkvarze gvete öbiyen İse şege de öbiyen Tresa simsan şinelim hep Rasa zekedeb dero etkoy razla barakom Es kwekhnişte eriz garmitare bismişin Kostasar gebulu da Kalep şege gibi kavdurun razla barakom Es kweda peri çebat arda Tkwen raz zane çamunat ol şi kavdurun ona Tkwen ebart etme minda Avnişin o ertiş sa intereso detali Umrao cerminde kavaj gero gşevaksan Rusazuka doymaz Rum sorit badri badra gazı şulis თაუსნობი 2004 წელს ათენის ოლიმპიურ თამაშებზე იქნა პირველი უმაღლესი სინჯის მედლები მოპოვებული მთლიანობაში 2 ოქრო 2 ვერცხლი ზურა ზვიადაური და გიორგი ასანიძე ჩემპიონის ტიტულის მფლობელები ნესტორ ხერგიანი და რამაზ ნოზაძე კი ვიცე-ჩემპიონის ტიტულის ხო დიახ უგასავოთ ხო 2004 წელს ხო ჩინეთში და საქართველოს არა ათენში უგასავოთ არა 2000 პეკინი იყო 2008 ხალბატონო და 2012 იყო ლონდონი აჰა. და ეხა გავდნენო ისიც ახლა რა მე რას მინდა გავუშვა ხაზი რომ გარდა მომზადების და ყველაფრის იქ მინდა მსმენელმა გაიგო სწორად რომ იქნა უზრუნველყოფილი ობიექტური მსაჯობა. რატომღაც გავდნენო კი ჩვენი სამშობლო არის ყველაფერი და ამაში არავინ არ დაუსვს მაგრამ ძალიან დიდი ბოდიში და ერთ რამეში დამეთანხმებით რომ ჩვენ სოფლიო თანამეგობრობისთვის სამწუხაროდ დიდად არ გამსხოვდებით კამპუჩიასგან და თქვათ ლაოსიდან არა მაგაში არა ასე შედარება არ გვინდა არ გვინდა იმიტომ რომ უბრალოდ სამწუხაროდ დიდ სპორტში ყველაფერი ხდება კი ბატონო ასე არ არის მნიშვნელობა შენ პატარა ქვეყანა ხარ დიდი ჩვენ მე როცა სამარანჩი იყო ჩამოსული ეს ჩვენი პრეზიდენტი საერთაშორისო ცნობილი რომელმა ძალიან მაღალ დონეზე აიყვანა საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტი როცა აი ესე ვიჯექით ერთმანეთს პირისპირ და უთხარი რომ პატარა ქვეყანა ვართ მაგრამ სპორტში გვაქვს ასეთი წარმატებები და ჩამოვთვალეთ რამდენი მედალი გვაქვს აღებული და თქვა თქვენ პატარა კი არა დიდი ქვეყანა ხართ ასე რომ ჩვენს არ შევდივართ იმ ქვეყნებში ვინც თქვენ დაასახებთ უბრალოდ სამწუხაროდ არიან პატიოსან ადამიანები და უპატიოსთო ადამიანები ეს ეხება მსაჯებსაც და სიტუაციებსაც ყოველნაირად ასე რომ ეს არა მნიშვნელობა რა და როგორ და სად მაგრამ დიდი სპორტი ისეთი პროპაგანდა და თამ ბიზნესთანაც არის დაკავშირებული რომ სამწუხაროდ ყველა ვერ უძლებს სამწუხაროებას და როცა მე თვითონ როგორც პრეზიდენტი ჩართული ვიყავი ამ პროცესში და ხედავდი ამ რა ხდებოდა დიდ სპორტში მაშინ ვთქვი რა კარგია რომ ჭადრაკს ამაშობიათ კი და თქვა და არა ის და აი ამ ხრივ სწორედო ათენის ოლიმპიურ თამაშებზე იყო იდეალური ჩვენთვის მე ვიტყოდი ობიექტურობის ხრივ საჯობა ნუ იგივე თქვა ეხა აი ზვიადაურ და ზურამ ფანტასტიკურად იჭიდავა თუმცა იქ ქონდა მას ერთი ორთაბრძოლა სადაც თქვა ასე არ წაუვიდა ბრიტანელთან ეხა სხვა შეჯიბრება რო ყოფილიყო აი სხვა მხრივ გავდნენო რა გავიდა წლები მაშინაც ხო რამდენ არაობიექტურ საჯობა შეეწირა ქართული სპორტსმენი როგორც ოლიმპიადაზე აავლობა რო უკვე მსოფლიო და ევროპაზე თქვა ავიღო თუნდაც გასული წელი როცა სამგალითოდ ასე დაშა მოინდომა ჯუდოს საერთაშორისო ფედერაციას ასე არაოფიციალურად შუა აზიაში გასული შემოდგომაზე და უბრალოდ არ აგვაღებინა პრაქტიკულად მიგვითითა რომ ისიც არის თქვენ ქართველები ეს აი რამდენიმე წორმული კატეგორიის ხო აი მაგრამ რისით მომიდა აი აქ უკვე ხდება ობიექტურობის მე შეიძლება რაღაცაში დაგეთახო და რაღაცაში ვერ გადებ ასეთნაირად არ ხდება რომ გინდა თუ არა ასე არ აღები ასე არ ხდება რა ამას ვერ დაავალებს ვერავინ ვერავის ეს არის ის რაც თქვი მე ადამიანებს დავალებაზე არა გავდნენ ხო შეიძლება მაბდე პირდაპირ თქვა რომელიმე ქვეყანა მიზრუნოს რა შეასაგმე ძით აი რუსებს ახ არა არ ჯერათ მაინც აღქვი არ გეთანხმებით მაგაში უბრალოდ შეუძლებელია ყველაფრის მოგება ყველაფრის მოგება ეს იყო ის რაც შედარებით წარუმატებლად გამოვიდით მაგრამ მოდი ვილა თქვა რა ბალანსის დაცვა ვცდილობ ნუ არა ბალანსის დაცვა არ ვცდილობ იცით თქვენ არა მხედველობაში მას სხვა და ასე დღემდე ჭიკიშვილი ნომერ პირველია ჯიმში კი ბატონო მართალია ისე დაიბრუნა ის მაგრამ ის რომ ვერ გამოვიდა მის ბრალი იყო ასე რომ აქ არის მე თვითონ ვარ ნანახი როცა საჯი ბარასტორა ჩათვალეს და უშოთ
ერთ-ერთ მოჭიდავეს არის ერთ სახეობაში ჭიდაობის, როცა შეიძლება ვიდეო მოითხოვო, $500 უნდა გადაიხადო და თუ ვიდეო დაადასტურა, რომ საჯმა არასწორად მიცა, ეს ქულები მოწინააღმდეგეს, ის ანულირდება, გიბრუნდება და დოლარებს აგროვებენ და ხოდაშორის ყველა სუნდოდა, რომ ეს მომხდარიყო ეს ვიდეოისა და ფედერაციის პრეზიდენტმა მაშინდელმა იმან გობეჯიშვილმა უარი თქვა შეტანაზე განცხადების და მერე რუსები დაფცინოდნენ ხოთაშორის. გამოვიდნენ და რა ნაღდის ფინანსი გადიოდა ჩვენი მოჭიდავე. Da მაგან თქვა რომ მე ვერ დავინახეო რომ არასწორად მოიქცაო საჯო და ამიტომ პირველ რიგში მას უნდა დაენახა თვითონ ხო მოჭიდავია და ყველაფერი მარა ისე ჩესტომა დაუშვა და იყო მეორე მომენტი როცა ლუკა კურტანიძეს თვალებში ჩაჩხედა პირდაპირ თითები რაც ავტომატურ დისკვალიფიკაციის სულფასი იქნებოდა მოძინააღმდეგეს. იქ ფაქტიურად საჯი უჭერდა მხარს იმ რუს. მე როცა ვკითხე, შენ რატომ არ უპასუხე მე კიდე? რა შეგა უპასუხე მითხრა? არა, მომსდიდენო და მე ფინალ როცა ის ჭიდაობდა მესამე ადგილისთვის, აი იცით რა არის? არის ზურგზე ოდნა ხელი ცოტა დაბლა თუ ჩამოგეწია. არ შეიძლება და აი ოდნავ ჩამოწე რამოდენიმე თითის ჩამოწევაზე გაფრთხილება მიცეს. მოიგო ის შეჯიბრება მაინც. Ну, ის შეხვედრა და მესამე ადგილზე გავიდა და რო გამოვიდა რო დამინახა მითხა გახსოვ შეშენ შეკითხვა მომომეციო. რატომ არ დაუბრუნდეო? ხო ნახიო არაფრის გულისთვის მივიღე გაფრთხილებაო და მაშინ საერთოდ მომწდიდენო. Раме რომ მეპასუხაო. Ასე რომ აი ესეთი რაღაცები ხდება თორე ის რო ფედერაციამ დაავალოს და მთლიანად რაღაცა ასეთ რაღაცა ანუ არ ხოლმე ესე დაისხო ეს ყვითელი პრესის ფურცლებზე ალაგ-ალაგ ნუ მაშინ იმპერიოში განსაკუთრებით ესე უფრო ცელდებოდა და შეერდებოდა ისე გავდნენ მაინც კორუფციის ნაკავშირებდი გიხედავდა ხა თქვა ფიფაში და უეფაში რა ხდება როგორი საგამზრივო პროცესები მიდის ხო შეხოვაში მე პლატინი დაიჩაგრა იმიტომ რომ პრეზიდენტობაზე აცხადა კაცმა არის იქ ვინ მოძაო ეს სიტუაციების შედეგად ცოტა სხვა იმიტომ რომ რა შეასაგმეთით უბრალოდ მე როგორც ვიცი იურიდიული კუთხით. დიახ. კი არ უნდა დანაშაულით გავმაცხადო, უნდა მე უნდა ეს დამიმტკიცო. მე კი არ უნდა ვიმართო თავი თუ ჩემ წინამდე გამოს. შენ უნდა დამიმტკიცო მე. ან არაფერი მაგდაგვარი არ ხდება და პლატინი მე ვერ წარმომიდგენია რა, ისეთი ცნობილი ფეხბურთელი რომელიც ასე თქვა ყველაფერს ბევრი სიახლე დანერგა მე ფეხბურთი მიყვარს და დაავლაპარაკო იმას რომ პრეზიდენტობაზე არ განეცხადა ეხლა რა გადაურიცხა იმან ესე იგი ჯიბეში რო ჩაუდა ხო ფაქტია ჯიბეში ჩაეგდო ფაქტი დაიდებოდა ხო ასე რომ აქ ყველაფერი სულთან არ არის და ფეხბურთი ეს ისეთი თემაა რომ ალბათ ჩვენ არ უნდა ვილაპარაკოთ შეიძლება ხოლმე ნიშნებით ვილაპარაკოთ. გავდნენ არ შეიძლება არ ვისარგებლოა ე თქვენი როგორც პროფესიონალის მესმენელს მინდა შეხსენო რომ უხსოვარი დროიდან გავდნენ არის ფეხბურთის აი შეიძლება ითქვას გადაგუჭარბებლა თავგადაგლული ხომაგი და მისი შეფასება ყოველ შემთხვევაში კარგი სამოცდა ერთხელ დაკეთებული 63 წელს როცა გავდი 63 წელს თქვენ შეიყვანეთ ისე ჩავარდი შემდეგ თბილისი დინამო ბრინჯაოს მედლი მოიპოვა 63 მაშინ და მეორეზე შემიორი გახდაოდი მე მირეკავდნენ და მილოცავდნენ მაშინ თელის ოქროს თაობა ის ყველა ჟორა შომა მიშკო აი უსორი სამეგურდეთებით დაბრუნდები ზერბას მეგორო ჩვენს გასემაში კიდევ ერთი მცირე სარეკლამო ჭრა Sport Time. Sport Time. Radio Imedis პირდაპირ ეთერში. დიტო მარინაშვილთან ერთად. ზერბაზე მეგობრებო, არ შეიძლება არ ვისარგებლო ასე ჩანს ნამდვილად ვერ გავუშვებ ხელიდან და ეს უბრალოდაა თქვენთვის რომ აი გავდო ნონა გაფრინდაშვილის აზრი არ მოგესმენო თანამედროვე ქართულ ფეხბურთზე. გავდო ნონა, ახლა პროცესები მოხსერება რაღაცა სერიოზული ზრებია მოსაუნდელი და აი თქვენ როგორც პროფესიონალს აი თქვენი უბრიანია აი თქვენი აზრი იმ პროექტთან დაკავშირებით რომელიც 5 წელია 5 წლის ვადით იქნება გაწერილი და საუბარია საკმაოდ სოლიდურ თანხაზე ხომ 365 მილიონ ლარზე თუ საკმარისი მაინც არ იქნება დავიწყე სპონსორები არ მოიძიეს მე მგონია რომ პირველ რიგში ბიზნესი უნდა დაინტერესონ რა შეზაგმით თუ არ იქნება მოწეული ბევრი კარგი თამაში, მაგრამ ამას кайფინანსები უნდა. აა რომ დააინტერესონ მაყურებელი და მიზიდონ მაყურებელი,
მთლიანობაში მაინც პრობლემა არ გადაიჭრება. ხომ მეთანხმები თამაში. რა თქმა უნდა, ეროვნულ ჩემპიონატში თამაშებს უყურებ. ისე გაიზარდა რუსეთი და ასე ბევრი ის უკრაინა სანამ ეს ამბავი ატყდებოდა. მანამდე სერიოზული ფული იქნა ინვესტირებული. სერიოზული ინვესტირებული, მაგრამ ახლა პირველ რიგში რა თქმა უნდა ბავშვ ფეხბურთს მისაღებია და მისაღებია ინფრასტრუქტურას. ხო და ამ სახელმწიფო უკვე დაეხმარება, ხო? ამ კუთხით შეიძლება. აგერ არ ვიცი. ხალხონ არა, დაეხმარება იქნება, რა თქმა უნდა, მაგრამ აი რა ფორმით, როგორ ხასიათს მიიღებს ეს პროექტები? არა, ჯერჯერობით არა მერწმუნე საერთოდ არ მზეულდება, ჯერ. მაგრამ არა, იგებ არა, კი გობიეშობა ძალიან იგებ მარჩი ის, მაგრამ მე მინდა აქ ორი მთავარი თქვენ აბზარეთ იგივე ეს ყველა სახეობას ეხება და ეს მოყვება, ნუ ფაქტიურად ჩათვალეთ, რომ აი რაც დამოუკიდებელი გახდა ქვეყანა და გადავედი ჩვეულებრივად როგორც სივილურ კაპიტალისტურ წყობაზე და ასე დანატრებული გავხდით ყველა სახეობაში და მათ შორის განსაკუთრებით ფეხბურთში უფასო სწავლებაზე ბავშვთა ძირითადად. თქვენ იცით რომ რაფში გაცილებით ახალგაზრდა ეწერება ბევრი ვიდრე ფეხბურთში. რაფში ახლა ერთ-ერთი კლუბის ხელმძღვანელს ვოლაპარაკე და თქვა ასეთი რაღაცა რომ ჩვენ თვითონ გვიჭირს ახლა, ნუ მაგრამ კარგი გუნდი ყავთ ნორმალური. მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ ბავშვები რომ მოდიან უფასოდ ამეცადინებთ ბავშვებს, ცოტა ძალიან ბევრი ბავშვია ჩაწერილი ისე მაინც მიუხედავად ყველაფრისა. მე ვიცი რაგბი როგორ იწყებდა მუშაობას, პირველი ვიცე-პრეზიდენტი ვარ ფედერაციის, იცით? მე სულ ახალგაზრდა ვიყავი ბავშვი და მოვიდნენ, მე ვთქვა რა ძუ ჩემი ვიცე-პრეზიდენტობაა, ნუ სულ ხა არაო ჩვენ სახელებს ვეძებთ და ბურიაპოიჭაძე და ისაო იქნება უთავშიმარიულო თქვენ ვიცე-პრეზიდენტიო და მე ვთქვი რა ვქნა, რა ვქნა, რა გავაკეთო და ზუსტად ინგლისში მივდიოდი იმაზე. ეს რომელი წლები ხავდურა? აი 60-იან წლებში ვარ. 60-იან წლებში არ ვიდან რა. ანუ ასპექი არის, თუ თავიდე პირველი აბიჯი. არაფერი არ ქონდათ, ნულოვანი სიტუაცია იყო და შექმნეს ფედერაცია. ჩემი ძმისშვილი თამაშობდა რა რაგბიში და ინგლისში, ინგლისენ ჩამოუტანე ინგლისურ ენაზე დაბეჭდილი წიგნი, გადათარგმნეს და პირველი ისინი საოცარი მემატები მატიანი შეადარარი აღნიშნეს. არის ეს სხვადასხვა იმაში ყოფილა და მე რა მინდა ვთქვა, ასე ვთქვა და რაგბისთან უშუალოდ მოწვევა როგორ ვითარდებოდა რაგბი. აი რაგბი, აი იმიტომ დარჩა ეს სული ძლიერი და ის რომ ფაქტიურად იმდენად მობილიზებულები იყვნენ და მონდომებულები იყვნენ რომ არც ხელფასები ჰქონდათ ფორმასაც. აი თუ ფორმას მიცემდნენ შეკრებას თვითონ მიდიოდნენ, თუ შეკრებაზე წაიყვანდნენ ისიც მინიმალურით მშობლები უნდა დახარჯული იყვნენ, გამიგეთ? და ყველაფერი გააკეთეს და უკვე ამ დონემდე მივიდნენ. ნიონელა ისდებოდნენ და მერე ხელი შეუწყო იმან რომ საფრანგეთმა ძალიან ხელი შეუწყო იმ კუთხით რომ ბევრი როგორც კი ძლიერდებოდა საფრანგეთის სხვადასხვა გუნდებში ახერხებდნენ მოწყობას და კითხეს უკვე მივედით იქამდე რომ რაგბი ძალიან პოპულარული გახდა საქართველოში და უამრავი ბავშვი ეწერება გაცილებით რაოდენობით. მე გაცილებით რომ ვიძახი რა შემეშალოს იმიტომ პატარაზე არ არის ლაპარაკი, გაცილები დიდი რაოდენობის ბავშვი. ეს ბოლო პერიოდში სერიოზული ზრდა და ამიტომ თქვენ იცით რომ როცა რაგბის ისინი ტარდება მატჩები მიდის ხო ხალხი, გადაჭედილი კი ეროვნულ ჩემპიონატებში და ყველაზე ჩემპიონატზე რამდენი დადის ფეხბურთის ჩემპიონატებში? ამ ყველაზე მაღალი დასრულება არა ფეხბურთი, ხო მე გიჟდები ფეხბურთი, ფეხბურთისგან მიშველი, მაგრამ მე მინდა თამაში უყურო. მე არ შემიძლია როცა სერნობენ მოედანზე იმას უყურო, გამიგეთ? ერთი ორი გაქცევა და რაღაცა, ერთხელ ქალთა პირველად ქალთა ფეხბურთს უყურე ევროპაში ვიყავი სადღაც და ტელევიზორი ჩავთე და ფეხბურთი იყო და მე ვთქვი რა ფეხბურთია და საინტერესო და გავაჩერი და გვიან მივხვდი რომ ქალთა ფეხბურთს უყურებდი. აი ისეთი ეს ტემპი იყო რა, შემართება ხო? მე ვთქვი ვაიმე ეს ქალები რო ასე დარბიან ჩვენ კაცებს ადამიანთან მეტ, მაგრამ ეს მარტო იმაზე კი არ იყო თუ არაჭამი კარგად არ დაასვენე, ხელფასი არ მიეცი, კარგი მოედანი არის ძალიან ძნელია, იცით? ყველაფერს მნიშვნელობა აქვს, ამიტომ ინფრასტრუქტურას დიდი მნიშვნელობა აქვს და ნუ ახლა კობიაშვილი ბოლოს ახალგაზრდა კაცია რომ მომაც მართლაც სტაბილურად ითამაშა ნაკრებში და ერთ-ერთი სახელოვანი იყო ჩვენი წარმომადგენელი გერმანიაში, როგორი კარიერა ჰქონდა და მე მგონი დაინტერესებული უნდა იყოს თავისი გუნდით, რომ ეს პრობლემები მოხსნას და ნახოთ ღმერთმა ქდას. თავარია თქვენ აბზანეთ რომ ეს თანხა ეყოს. იცით რა, დასაწყისისთვის ესეც არ არის ცუდი. ეგ ხო არ არის ერთ წელიწადზე?
კი ხუცაცაძე გაწერილი. ხუცაცაძე. თავი რა არის იცით? ამას წინათ ვიღაცა წერდა ლელოში რომ ძვირადღირებული სტადიონები კი არ უნდა აშენდეს. არის შესაძლებლობები უფრო იაფიანი სტადიონების. კი ბატონო. აი მაგალითად ერთი ექსპერტი წერდა, ექსპერტი იყო თუ ყოველ შემთხვევაში პიროვნება რომელიც გათვითცნობიერებული იყო რომ თურმე ჰოლანდიაში სულ რამოდენიმე კლუბს ჰქონია აი საუკეთესო ინფრასტრუქტურა. დანარჩენებს ის კარგად ნაცნობი აქვს. კარგი, მაგრამ დანარჩენებს რაც აქვთ ის ევროპაში მიღებულია. აი ეს რაოდენობა სკამების და რაოდენობა კი ევროსტანდარტი საკმაყოფილებს. აი საკმაყოფილებს სტანდარტები, მაგრამ არის გაცილებით იაფიანი. ეხლა ნუ მე ისეთ რაღაცას ვლაპარაკობ, ზოგიერთი იტყვის, ვინე კი არა ვერ იწვი, გალდონო, იმიტომ რომ იგი ბატონზე გააშენე 50 ესეა სტადიონი და იაროს არ უმეტეს მავადდება. აი იქნება საქართველოს ჩემპიონატი, საინტერესო. ხო, ნელ-ნელა დაუბრუნდება. იგივე ნაკრები რო თამაშობს, ხო ნაკრებს წარმატებები არ ქონიათ. მაგრამ საინტერესო გუნდები რო ჩამოდიოდნენ, მიდიოდა ხო სტადიონზე ხო? რა თქმა უნდა. მიდიოდა უფრო იმაც ანახავად. ხოსია, თუ წინასწარ მაინც რაც არ უნდა პატრიოტი იყო, არ ძნელი იყო დაჯერება იმისი რომ შენ წინააღმდეგობას გაუწევ. და ნახოთ ახლა ყოველ შემთხვევაში მთავარი არის რომ სტაბილურობა იყოს ამ საქმეში, თავარია რომ ნდობაც იყოს. მაგრამ გალდონონ, აი ერთი მავადეა ამ სიტყვაზე და სადღაც აი ვერ წდებით სად არის ძაღლისთავი დამარხული, რას გულისხმობთ? რატო გახდა ეს საკითხი? ისიც გადაუწყვეტი რომ ყველა საუბრობს აბსოლუტურად აი კულუარებში დიდი პატარა რო იტყვია, თუმცა ეს ყველაფერი სამთავრობო დონეზე უნდა გადაწყდეს და ამ საკითხის საჯარო დამყენებელიც კი არ ჩანს, არა თუ ინიცირება თქვა იგივე კომიტეტში არა არა იმე გეტყვით, აქ საუბარია თქვენ ამ სამშობლოდ მართებულად და დებულად ახსენეს ბიზნესის შარტო, ანუ სათანადო ბიზნეს გარემოს ატომღაც აი მაშინ გეტყვით ეს მხოლოდ გარემოს დასახელებით, ჯერ კიდევ კომუნისტების დროს. დიახ, მაშინ შევარდნაძე დინამოს თქვა პირდაპირ ვაუკეთა ძალიან დიდი შეღავათი რა. კი ესე იგი სერიოზული თანხა რომელიც უნდა ბიზნესში დასულიყო გულდებოდა იქ, მაგრამ ეს არ იქნა შესაძლებლად გამოყენებული. გამიგეთ? ან დღეს ახლა ამის სიმოხდენა ცოტა ძნელი იქნება, მაგრამ აქ ლაპარაკია მე როგორც ვიცი დაინტერესებაზე ბიზნესში იმხრივ რომ თუ ის გულდებს ბიზნესი დაეხმარება. რა თქმა უნდა. მას რაც რაღაცა პრივილეგია უნდა რაღაცაში მიეცეს. ამაზე ალბათ. მაგრამ ეს უნდა იყოს საკანონმდებლო ბაზაზე და უნდა იყოს. მაგრამ აი რატო ვერ ხდება? აი ამას ვერ ხსნის ვერავინ გავდონონა. იმიტომ ფლები გადის. იმიტომ ახთანტო თუ აქ ცოტა სერიოზულ დაინტერესებაზე არ იქნა, თუ ბიზნესი ინტერესებში არა, თუ მაყურებელი არ არის ჯერ სტადიონზე. ეხა საცა მაყურებლებს იღებენ, იმიტომ მაყურებელი ეს ცოტა შეღავათია, ხო? ასე რომ თუ ყოველ შემთხვევაში გაჩერებული იყო ეს თემა როგორც ვიცი, მაგრამ ალბათ აწეცა მოიჭერა რაღაც სახელმწიფო დევს ფულს. იმედია რომ ამას ხო, იმიტომ რომ იქნება ისე და აი მე ამ ეხა როგორ შეიძლება ფეხბურთი ასე დონეზე. ეხა მე ნერვებზე ვარ მოშლილი იმ კუთხით რომ ალბანეთი, ესტონეთი, ლატვია და ისინი როგორ უნდა გვისწრებდნენ? კი, თქვენი ახალგაზრდობის პერიოდში ორნიშნა ციფრებით რო ვიგებდით, დღეს ნუ წარმოუდგენელია. ნუ ახლა ბალტიისპირეთში თქვენ ისეთ კალათბურთია, ხო? და ეს გუნდებიც გვისწრებენ. ვისწრებენ და გვიგებენ კიდე ზემოთ. ხო, ამიტომ ეს გაუგებარი, უბრალოდ გაუგებარია რა. აი აქამდე მივედით. გავდონონ, არ შეიძლება არ კითხოთ ისეთ ყოველთვის აი თქვენ აი ბძანეთ რომ მორაგბეთა რაოდენობა იზრდება და ნებისმიერ სახეობაში რაოდენობა ერთ-ერთი პრიორიტეტაგანია, ხო? მე ხა კალათბურთზე არ მილაპარაკია კალათბურთელებთან, მაგრამ დარწმუნებული ვარ კალათბურთსაც კარგად აქვს საქმე ამ კუთხით. ყველაზე დაჩაგრულად გამოიყურება ფეხბურთი სათამაშო სახეობებში, იმიტომ დანარჩენი სახეობები რაც დაიკარგა, რაც მეც კარგავ, მე აღდგენას მეტი დრო ჭირდება. ამიტომ წყალბურთი, ხელბურთი ეს შეც სახეობებია რომელიც არ უნდა დავიწყებული იყოს საქართველოში, მაგრამ თავის სიდუხჭირემ თავის დაღი დაასვა ყველაფერს და ეხლა დაიწყეს ამოწევა ამ სახეობების და აქ მაინც ნუ საკმაოდ კარგად მუშაობს წყალბურთი ამ დონეზე,
ბევრ რაღაცას მიახცეს, მაგრამ მაინც დრო ჭირდება გამიგე და მაგრამ რაც შეეხება კალათბურთს, მე დარწმუნებული ვარ, კალათბურთსაც ბევრი მსურველი ახალგაზრდა. იმიტომ რომ სტაბილური გახდა ჩვენი კალათბურთი. Seriozuluz magari taoba. Maram sabzorde am taobas ugve nu faktiorde ekha tobi. Ara jerkide sheulia tamashe. Jerkide ki ert championats kide itamashoben ori. Magram imedia rom ik arian akhalgazebi gamushdenda. Nakhot. Ma jerderobit am. Kholo shemtkhovashi ise midis sakme rom me maints mgonia rom rashi ar unda gachertes progress. Ай прогресси ро черდება, ყურადღება არ არის და ისება. Ай ма академия ро დაიშალა. დაიშალა ის აკადემია. Ну фактурат გაყიდვა მომუნდობის ეს გაუქმეს უბრალოდ. გაუქმება იყო, მაგრამ ვიდრე სხვა გადაასწრეს ამას. და მე სპორტის ბუნებრივია. და ამიტომ ახლა იმას იმ იქ კადრები ხომ მზადდებოდა რა. რა თქმა უნდა. ამიტომ აი არბიციური მსვლელები სხვადასხვა მეთოდიკები. ფერმა გადაიჭია. ეხლა უკვე გაცილებით მეტი დროა საჭიროდ რომ ეს აღდგენა მოხდეს და და კაცმარიც ის როდეს, იმიტომ რომ ჯერ იმ ბაზების აღდგენა, შემდგომ გამოდონ უნდა სპეციალისტების მოძიება, იმიტომ რომ ეს ხალხი საერთო ჩამოშორდა სპორტს, ბევრი საბრძოლდა, აღარც არის უკვე ასაკიდან გამომდინარე უკვე შრომის უნარიანი, ხო წარმოგიდგენთ. თუმცა ჩვენ ხოლმე მაგალითები ისევ ფეხბურთი ავიღოთ, ახალგაზრდები, რომლებიც გამოჩნდნენ წვრილის ხელში, ესე ინტერნეტი მაინც ბევრ საქმეს აკეთებს. Seki amok vasalebi, ratsas stavlobe nakirdebian. Qolo shemtkhovashi da ateli tsertili aris, kho amkutkhit. Ki. Ari, magram zalie msiria, mains. Mains, kargia ro mains aris. Gavdno rogor uqore, tkoe rogor professionali ama tu im nagrebshi legionerebis gamochinas. Zalen kargat. Rato unda uqorebde tsuldat. Satsa Germania. De. Germania roa. Nu Germaniasi mitova sakhelebro, nu akhla iseti evropuli khoqana. Ben de misafirlik, ben kocana satsa aradı gamın çeneli. Daha çok çöre mu İngilizce pek burtis kure bak yok var. İngilizce ne amde intamış mısın? İşte pek burtis. Sire, sire, şem sire. Ne bismi bir sahne öbür şey abi bu tara. Ne bismi? Kaldın mı? Es, zdi sinteres halkis. Ma kure bli sinteres diye. Simit orum izde bay burcola, gatile bir çay interes yoktu. Ba da akıl gazde bir mere izde bir yan. Sonuçta siz badugiyas, rovgit kecadragis federasyis prezidents. Ანუ რა არის ჩვენ და ხوار ისხნათ მეთქი თუ ესე გაგზელდა რომ გაგვიჭირდა განსაკუთრებით დაფა ეხა იმაზე ნახევრად ხურობ ნახევრად სერიოზულად ვამბობ ეხა გირი რო ჩამოიყო და რა გამბობა გავდრო რა მოვალია ბაი რაუნდ ეხა ესეთი მშვენიერი გოგო გირი მშვენიერად გძნობს თავს არაფერი სამჩამო ეხა ვი გოგოს კომპენსაციის ამას ხუბრობ რა თქმა უნდა ეხა არ უბრალოდ აქ მოხდა ისო ჩვენ ყავდა უნიჭერის ახალგაზრდები მოხდა როგორც ხალებში თაობების შერწყმა და შეიძლება და დღესაც ყოველდა ძალიან მაგარი გუნდი მაგრამ სამწუხაროდ ყველა ნიჭიერმა თავის ნიჭი ვერ მიიყვანა ბოლომდე ან საერთოდ თავი დაანება ან გადაყვა სხვა რაღაცაზე თქვენ ყოველთვის გულისხმობთ აღნიშნოთ ბიჭებს ხო ამას თორე იყო საოცარი რაი როგორც ხალებში მოხდა ისეთი შერწყმა მოხდა როცა აზმაი ფარაშ თამას გიორგაძე ესენი სტუმრა ესენი ამა შეეწა ორი ჯგუფი ახალგაზრდების ძალიან საინტერესო მოთამაშეებს მაგრამ აი მაშინ ის ზორია დღეს საძებნია საძებნია ის სათადარი გომოჭადაკე ვიცი სათადარი გია სამი დაფით ვითამაშეთ ფაქტიურად ეხა ჩვენი ჩემპიონატი ამას ნათად მოწმობს არაფერს არ ვეჯი ხმაზე ზერა ეხა თითქოს არიან იჭირი ახალგაზრდები მაგრამ აი ბოლომდე ვერ ხაჩავენ გავდონონა ბევრი სწავს კითხავს ქალთა მიმართებაში რომ ის მათს ფენომენალური შედეგი ხა გასულ წელს ხო ესე ნუ აი ბატონი ელისბარის რაღაც უდიდესი დამსახურება ის შეკრა გაერთიანა გამთლიანა ხა სოფლიო გუნდურის მოგება და იქ არა იცით რა მოდი ასე ვთქვათ რომ ელისბარმა კარგად იმუშავა და კარგი მწვრელია მაგრამ იქ თავისი სერიოზული წვლილი მიუძღვის ზურაბსურუასაც წლების გამავლობაში იყო და როგორი ერთგულია იცით? კი არა, ზურას არ უკარგავს სულიერი და მთელი დღეს შეუძლია დაждდეს იმუშაოს. უბრალოდ გულდურ სახასიათებს ესეთი რაღაცა. აი შეიძლება დუშაში გააგორო, კარგად ითამაშო, გამიგეთ. ეს შემთხვევა იყო, რომ მიუხედავად იმისა, ლიდერი გუნდის არისო, ბარსელონდებოდა ზაგდიზე. დი სხვამი კისრა ლიდერობა. გამიგეთ, ხოტენაშვილმა იკისრა და ეს გადაიდო გულს კარგად და გუნდი გამოვიდა კარგად. მე როცა მეკითხებიან აი როგორი წარმატებები შეუულია და რაღაცა, მე ყოველთვის ვიძახი რომ გუნდურში ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ ნებისმიერი სინჯის მედლისთვის შეგვიძლია ვიბრძოლოთ. ნებისმიერი რატომ აგუბიცით? იმიტომ რომ გუნდურში ბევრი რაღაც არის რა.
მარტო შენზე არ ახარ დამოკიდებული, გამიგეთ. იქ არის ნიუანსები, ყველაფერს მნიშვნელობა აქვს და მთავარია რომ წაგივიდეს თამაში. განსაკუთრებით ლიდერს. Და მასე ყველაფერი რიგზე იქნება. ამიტომ ეს იყო ძალიან კარგი წარმატება, რა თქმა უნდა, სოფლიო ჩემპიონობა. Мере саклубо нона, რომელიც ბათუმშია, ის ჩემს სახელს უკავშირდება, მაგრამ მე იქ წვლილი არაფერი არ ამას. უბრალოდ არის ბათუმის საკლუბო, ორჯერ უკვე ჩემპიონობა მოიპოვა თანაც. ის კლუბები, რომლებიც ჩამოდიან, ძალიან კარგად ფინანსდებიან და შეკრებილი ყავთ საუკეთესო მოჭერაკები სოფლიოში. კი, ესე რომ გადავხედოთ, კი, ესე დაბალანსებულია ის იმდენი ქვეყნიდან და ამათვის ეს თამაში ევროპას არ იყო ცუდი, უბრალოდ იქ ერთი მიუტევებელი იყო სერბებთან, თორე ну ეხა ოქრო არა, მაგრამ ვერც ის მედალი. მე ვიტყვი გეუბნებით, რომ გარანტირებული ოქროს მედალი. ესე იგი, ევროპაზე ეხა ძალიან ძლიერი გუნდი ყავს, რუსეთს, მართლა ძლიერი გუნდი ყავს, უკრაინას ორივეს და კიდევ არიან სხვადასხვა გუნდები, მაგრამ გარანტირებული ოქროსი როგორც ხედავთ, არავის არ აქვს. მაგრამ არის ერთი ძალიან დიდი გულისხმული გამოდონ, მიუხედავად რომ აი მართლა შეიძლება ითქვას ძალიან ბევრი გეთება ბოლო წლებში. Da თქვენს უდიდეს წვლილი მიგეძღვით, იმიტომ რომ ყველა მნიშვნელოვან წარმატებულ პროექტში ეს დიდი სამეული შეიკრა, მე გადაუჯერებლად ვიტყოდი თქვენი ზურა ალექსეევიჩის, მე ხა ზურა რაც გავიდა ევროპის საჯარო ფედერაციის პრეზიდენტად, ახო ჩვენ საერთოდ ძალიან დიდი ეს ბერმა ვერც გააცნობიერა და არც იცით ხა კაც ჩადაგს უნდა იცნობდეს საქართველოს სირცხვილია რა იქ ჩათვალით რომ აი რა შევადა რომ არ მინდა ეხლა მართლა რაღაცა ვიღაცა სოდა შეურაცხყოფება მართო და რა თქმა უნდა გია გიორგაძე ეს სამეულის საღი მაგრამ გამონდონ აი ეს მაგრამ არის რა ისეთ არ მოჩანს გვირგვინის მემკვიდრე ანუ გვირგვინის ზაბრონების დე ეს არ არის დამოკიდებული ეს ეს ეპოქა არავიზი არ არის ჩვენ იმდენი წელი დომინირებდი თალიანად ყველაფრით კი. რო ეთყობა რომ მაღალი ღმერთი მეუნდა რომ ცოტა ხანი მის. იმედია რომ ეს დიდხანს არ განზრდება. გამონდო მე მინდა უბრალოდ თხემზელობა, ჯანმრთელობა გისურვი, ესე ნაყოფიერი, ესე ენერგიული, წელს გვაქვს იუბილე, არაფერი ეს იუბილე ესეთია რა. გამონდო კიდევ უამრავ ძალიან დიდ წარმატებულ პროექტს მოგვასროს. პატარა იუბილეა, პატარა იუბილეა. ისეთი, თუმცა ჩვენ მაინც ისე უნდა აღვნიშნოთ, რომ ვიტყვი რაზმახავ, იმიტომ რომ ეს არა მარტო თქვენი პერსონის მეორე და ის ჭირდება აი თაობას, რომელსაც უშუალოდ თქვენი მადლი, ღვაწლი და ამაგი უნდა შეირგოს, შეიშვნას და გაიზარდოს. მაცე, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე ერთად დის სიწმინდაგანი, რაც ერთს გააჩნია. ჩვენ დამთავრებისკენ მივდივართ, ხომ და ერთ წინდა თქვა, მე მინდა წარმატებები ვუსურვო. წელს არის მნიშვნელოვანი წელი. ორი კუთხით, სპორტული და საარჩევნო კუთხით, პოლიტიკური. დიახ. აი, მე მინდა სპორტული ზოვიძახი, ესე იგი არის რიო დე ჟანეიროში, თანაც რა ხდება, ხო ხედავთ ის როგორ გავრცელდა ავტობუსში. ის ხო, აბა, ის კონგო. ეხლა ვერც მაქნა სხვა ყველაფერი გზე იყოს, მაგრამ ისა დიდი ოლიმპიური თამაშები. ზიკი. სათა და წელს არის ოლიმპიური თამაშები ჩვენი მოჭადრაკეების. ესე იგი ორი ოლიმპიადა. ორი ოლიმპიადა. მე მინდა ჩვენ სპორტსმენებს უსურვო წარმატებით გაიგრძელებინოთ ის ტრადიციები, რომელიც საქართველოს აქვს. და კიდევ საარჩევნო კუთხითაც მინდა ვისურვო საქართველოსი ხომშვიდობა, ყოფილიყოს კარგი და ღირსეული არჩევნები და ხალხს კარგი არჩევანი გაიგეთებინოს. აბსოლუტურად გიერთები და გეთახმები და აი უბრალოდ პარალელი რომ გავაკეთოთ, აი ისე როგორც შეკრულია დღეს ქართული ჭადრაკი და ისე როგორც აღმოდობის საზეა, აი ზუსტად ასე მინდა ძვირფასო მეგობრებო დაგმოძღვრათ და გისურვოთ რომ აი ასე სამართლებრივი და გაერთიანებული შეხვედროდით უშუალოდ საქართველოს ხვალინდელ დღეს. წარმატებები და დღესდღეობა გავუდოდო. ხვალინდ. კენცას. წარმატება და მარცხი, მიღწევები და პრობლემები, პროფესიონალ ექსპერტთა ანალიზი და მოსაოდნელი შედეგების პროგნოზი, აქტუალური კითხვები და კომპეტენტური პასუხები. დაუთმოთ დრო ქართულ სპორტს. სპორტ-სპორტთან. რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. დიტო მარინაშვილთან ერთად.